მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ქუთაისის დროით, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვები. დღეს გვაქვს სპეციალური გადაცემა, რადგან საუბარი არის ფრიად საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხზე. ქუთაისის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის საქალაქო სამსახურმა მომავალი წლის ბიუჯეტის პარამეტრები განსაზღვრა. აღნიშნული სამსახურის ბიუჯეტის პროგრამულ ნაწილში მნიშვნელოვანი და სასიკეთო ცვლილებები უნდა შევიდეს. სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით სასაუბრო ჩვენ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ ქალაქ ქუთაისის მერის სოციალურ საკითხთა და იძულებით გადაადგილებულ პირთა სამსახურის უფროსი ბატონი ზურაბ მარგოლაშვილი და სოციალური მომსახურების სააგენტოს ქუთაისის ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნაცანავა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და მოდით ბატონო ზურაბ, თქვენგან დავიწყოთ, ჯერ მიმოვით ზოგადად უთხრა ჩვენ მსმენელებს რა ცვლილებებზეა საუბარი და მე უკვე დავკონკრეტდეთ იმ პუნქტებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ალბათ ჩვენი ქალაქის მცხოვრებთათვის დიდი ნაწილისთვის ნამდვილად იქნება შეღავათი მომავალი წლის ბიუჯეტში. მოგესალმებით, მივესალმებით რადიო მსმენელებს. მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ ჩვენ შევეცადეთ, რომ 2014 წლის ბიუჯეტი და პროგრამები გაგვეწერა ისეთნაირად, რომ ეს სოციალური პაკეტები თითქმის მოთხოვნის 100% დაგვეკმაყოფილებინა და არ ყოფილიყო გარკვეულ სეგმენტზე გამყოფილი, დაუშვათ რაღაცა მოკლე ანუ გვინდოდა რომ თლიანად მოგვეცვა ის ფრაგმენტული ყოფილიყო ერთიანად, ესა ამიტომაც შეიმუშავეთ სოციალური პაკეტი ძალიან მნიშვნელოვანი. გარკვეული ცვლილებები მოვახდინეთ და ახალი პროექტები შევიმუშავეთ სოციალური სამსახურის და ესენი არიან შემდეგი, ანუ ცვლილებები მოხდა ძველ პროექტებშიც, დაუშვათ აღსანიშნავია რომ მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამაში მაგალითად დაემატა ის, რომ ჰემოდიალიზის მყოფ ბენეფიციარებს მათი საჭიროებისამებრ, რადგან მათ ყოველთვიურად ესაჭიროებათ გარკვეული მედიკამენტები სტაბილურად, რომელიც უნდა მიიღონ, ამისათვის ჩვენ მათ გამოვუყობთ და გქონდა მათთან საუბარი და შევთანხმდით, რომ ეს რეალურად საკმარისია მათთვის და დაუშვათ არ ჭირდებათ მეტი ამ მედიკამენტებისთვის. ეს არის 100 ლარიანი ვაუჩერი მიეცემა და 100 ლარის მედიკამენტებს მიიღებენ ყოველწლიურად და ასევე ყოველთვიურად უკაცრავად და ასევე 100 ლარის ფულად დახმარებას მიიღებენ იმისათვის, რომ თავიანთი რაღაცა ეს პირადული პრობლემები, გზის, ტრანსპორტის თუ ასე შემდეგ მოიხსნან. ეს რაც შეეხება შემდეგ სოციალური საცხოვრისის პროგრამაშიც ეს არის მოგეხსენებათ ორი კორპუსი, რომელიც შვეიცარიელების პროექტით არის აშენებული, რომელიც არის სოციალური საცხოვრისი, სადაც არიან ესე იგი უსახკარო ადამიანების შესახლებულები. ანუ ეს არის დროებითი საცხოვრებელია კი, რომელთაც გქონდათ ჩვენ მათ უხდიდით კომუნალურ გადასახადს ელექტროენერგიის გადასახადს, ხოლოდ ელექტროენერგიას უხდიდით და გადავწყვიტეთ, რომ ზამთრის პერიოდში რომ ამ რაღაცა შეშის პრობლემა მოუხსნათ, გათბობის პრობლემა მოუხსნათ, იგივე უფრო სუფთად იყვნენ და ამავე დროს ცხელი წყალიც ამაზე აქვს მიბული, იმიტომ რომ ცენტრალური გათბობა აქვს მთლიანად კორპუსს, გადავწყვიტეთ, რომ 5 თვის განმავლობაში, ანუ ეს არის ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი და მარტი. გადაუხადოთ კი უნებრივი აირის გადასახადი დაუფინანსოთ თვეში 1500 ლარიდან. რამდენი ოჯახი ცხოვრობს აი ესეთ სოციალურ 14 ოჯახი. 14 ოჯახი ცხოვრობს ამ სოციალურ საცხოვრისში და 14 ოჯახს შემიძლია მიულოცო და უთხრა, რომ მათ ასე ვთქვათ, თბილი ზამთარი საკითხი მოწესრიგებული, ხო, იმიტომ რომ წლების მანძილზე პრობლემა იყო ნამდვილად და ჰქონდათ და ჰქონდათ შეშის პრობლემა, ჰქონდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იქ რეალურად მართლა სიგარების ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანები ცხოვრობდნენ. დიახ, და ესენი ყველა იმ ბაზის წარმომადგენლები არიან, რომელსაც სოციალური სააგენტო ადგენს, ხო, ხათუნა? მივესალმები რადიო მსმენელს და ვიდრე შეკითხვაზე პასუხს გასცემდეთ, მინდა საკუთარი დამოკიდებულება გამოვხატო ზოგადად იმ ინიციატივების მიმართ, რომელსაც ქალაქ ქუთაისის თვითმმართველობა და კონკრეტულად სოციალური სამსახური იჩენს. ჩვენ გარკვეული ტრადიცია ურთიერთთანამშრომლობის სოციალური მომსახურების სააგენტოსა და ქალაქის თვითმმართველობას ჰქონდა მცდელობები, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ უკვე ეს ახალი ინიციატივები მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია, იმდენად რამდენადაც უკვე არსებული სახელმწიფო პროგრამების პარალელურად
მზრუნველობა მოკლებული ბავშვების დასახმარებლად და ზოგადად სოციალურად დაუცველი ოჯახების დასახმარებლად ბიუჯეტში ჩნდება კონკრეტული ჩანაწერები, რომელიც მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ამ ოჯახებისათვის კონკრეტული ბენეფიტების გაცემას 2014 წლისათვის და მე მინდა მადლიერებით აღვნიშნო ეს ფაქტი ზოგადად ქალაქის თვითმმართველობისა და კონკრეტულად სოციალური სამსახურის მიმართ, მერიის სოციალური სამსახურის მიმართ. რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ შეკითხვას, გიპასუხებთ, რომ ნამდვილად ეს ოჯახები ჩართული არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში, უმრავლესობა ჩართულია ოჯახში არსებული მდგომარეობის მიხედვით, დადგენილი წესით, სოციალური აგენტის ვიზიტის შემდგომ ოჯახის შეფასების შედეგად მათთვის მინიჭებული სარეიტინგო ქულის შესაბამისად და მე ხლა საუბარში მახსენდებოდა ერთ-ერთი ოჯახი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მიიღეს სახელმწიფოსგან უпростоრად თვითმმართველობისგან და საერთაშორისო დონორისგან თავშესაფარი, მაინც დადგა ერთ-ერთ ოჯახში ბავშვების მიტოვების რისკი და კონკრეტულად ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა, რომ ეს პრობლემა მოგვეგვარებინა და ფაქტიურად ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის აი ამ კონკრეტული დახმარების ფულადი შეწევების გაწევა. რა მაინტერესებს, გარდა იმისა, რომ თქვათ მათ აქვთ სოციალური საცხოვრისი და ახალი ინიციატივის მიხედვით თქვათ გარდა ელექტროენერგიის ფულისა მათ გათბობის სხვა საშუალებების უზრუნველყოფილი ექნებათ, თუ არის კიდევ სხვა პაკეტი, რითაც თქვათ ეს ადამიანები სარგებლობენ და ზოგადად თქვათ აი რა პაკეტები არის ისეთი, რითაც ისარგებლებენ სოციალურად დაუცველები ჩვენს ქალაქში და ანუ რით იქნებიან ისეთი კონკრეტულად უზრუნველყოფილები. მოგახსენებთ, ესე იგი ერთ-ერთი ასეთი პაკეტია სამწუხაროდ დგება ხოლმე ასეთი საჭიროება. ეს არის სამედიცინო დახმარების პროგრამა, გვაქვს ესეთი, რომელიც გარკვეულ დონეზე იგივე დავტოვეთ, თუმცა არსობრივად შევცვალეთ და მან დავამარტეთ გარკვეული სეგმენტი. აქ იყო სიტუაცია, სადაც ესე იგი ჩვენ ვაფინანსებდით დასაფინანსებელი თანხის 50%-ს, თუმცა არა უმეტეს 1000 ლარისა. ანუ ადამიანი თუ მოდიოდა და მას ჰქონდა გადასახდელი 300 ლარი, უხდიდი 150 ლარს. და მეც და ეხა იყვნენ სოციალურად გაჭირვებული ადამიანები, ასეთი სიღარიბის ზღვარსმენ, რომლითაც ის 150 ლარიც ფაქტიურად ხელმიუწვდომელი იყო, რომლითაც შეიძლებოდა მას დახმარებოდი. ძალიან დიდი დახმარება, აი უზომოდ დიდი დახმარება ეწევა, რა თქმა უნდა, საყოველთაო დაზღვევის პროგრამიდან, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენთან ვინც მოდის 70% მათ დაფინანსებული აქვს, მაგრამ იმ 30%-საც ვერ იხდიან ეს სოციალურად შეჭირებული ოჯახები და ჩვენ გავსავსეთ ეს 50% ამოვიღეთ საერთოდ და დავტოვეთ რომ 1000 ლარამდე დავეხმარებით სრულად. ანუ თუ აქვს ადამიანს 180 ლარი, მივეცემ თუ აქვს 900, მივცემ 900, თუ აქვს 1000, მივცემ 1000 ლარს. ანუ 1000 ლარამდე სრულად უფინანსებთ სამედიცინო დახმარებას, ოპერაციებს, ხო. და კიდევ დავამატეთ ერთი რამე, რომ ეხა მოგეხსენებათ, რომ რადგან ეს ოპერაციები რეალურად ძალიან დიდი შეღავათია საყოველთაო დაზღვევიდან, დიაგნოსტიკა საყოველთაო დაზღვევით სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ფინანსდება, ხო, არ ფინანსდება და ეს სეგმენტით შევიტანეთ, რომ ანუ ამას უკვე თავის თავზე იღებს ადგილობრივი თვითმმართველობა. კი, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობა ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს იგივე სოციალური კომისიის თავმჯდომარის, საკითხის კომისიის თავმჯდომარისგან, ბატონი ტატო მესხისგან, ტარიელ მესხისგან, მაგრამ უმრავლესობა ტატოთი იცნობს მას და ამიტომ აი ესე მოვიხსენებ იგივე ბატონი თამაზ მარგველაშვილისგან და საერთოდ საკრებულოსგან ისეთი აქტიური და რეალური მხარდაჭერას გძნობ ამ პროექტებთან დაკავშირებით და თუნდაც იგივე ბიუჯეტის თანხებთან რაღაცა დაკავშირებით. აი მოგახსენებთ, რომ მაგალითად მინდა რომ აღვნიშნო აუცილებლად, რომ მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამა შარშანდელი წლის მონაცემებით და მანამდე კიდევ უფრო ნაკლები იყო 237,000 ლარი იყო ბიუჯეტი მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამით. წელს არის 500,000 ლარი. ანუ ორჯერ გავზარდე და უფრო მეტჯერ კიდევ გაიზარდა და გაიზრდება იმედი მაქვს მრავალშვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამა და რის ხარჯზე გაიზარდა და რა არის ეს კონკრეტული ეხლა მოგახსენებთ ამას. ანუ აქამდე გქონდა ესეთი სიტუაცია, რომ 4 შვილზე მეტ 4 და მეტი შვილი, რომელ ოჯახსაც ყავდა, მათ ეძლეოდათ ერთჯერადი დახმარება წელიწადში 700 ლარის ოდენობით. არ ქონდა მნიშვნელობა 4 ყავდა შვილი თუ 11, თუ მეტი, თუ ასე შემდეგ.
ასევე მეოთხე შვილი რო უჩდებოდა ოჯახს ეძლეოდა 400 ლარი, მეხუთე შვილზე 500, მეექვსეზე 600 და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ეს არსობრივად შევცვალეთ მთლიანად ეს პროგრამა და რას გულისხმობს არსობრივი შეცვლა. ერთი რომ მეოთხე შვილზე რომ უფრო წავახალისოთ, ასე ვთქვათ, ეს საქმე ოჯახები და დემოგრაფიული პრობლემაც ხო რაღაცნაირად. მეოთხე შვილზე 400 ლარის ნაცვლად ვაძლევთ 1000 ლარს პირველ ჯერზე. და შემდეგ უკვე 500, 600 და ასე შემდეგ როგორც იყო და მრავალშვილიან დედებს უკვე ყველა არასრულწლოვან შვილზე ვაძლევთ 20 ლარის ოდენობით ყოველთვიურად. ანუ თუ კი ადამიანს ყავს 4 შვილი, მას ეძლევა 80 ლარი, 80 გამრავლებული 12-ზე, ეს გამოდის უკვე 960 ლარი, 700-ის ნაცვლად. ანუ ის მინიმალური პაკეტი, რაც 700 ლარი ქონდა, 920 ყველა ვარიანტში ხდება. ანუ აქაც მატება გვაქვს. ხა, თუ კი ვიგულისხმებთ უკვე 10 შვილზე, რომელიც ყოველთვიურად დაუშვათ 200 ლარს აიღებს და ასე შემდეგ, ნუ გასაგებია, რომ იქ უკვე უფრო დიდახეთ არა 700-ზე, არამედ 2500-ზე და გარკვეულ შემთხვევაში ხა მაქვს აქ ჩამოწერილი, სადაც 3200 ლარზეც კი ავდივარ, ღმერთმა ამრავლოთ. ხო, ეს ყველა მოსული გვაქვს და ამასთან ერთად, ესე იგი იყო მრავალშვილიანი ოჯახები, რომელთაც საერთოდ აღარაფერი აღარ ეძლებათ, იმიტომ რომ წინა პროექტის მიხედვით იყო ესეთნაირად, რომ თუ კი ყავდა ერთჯერადი იყო, ოღონდ ის ერთჯერადიც აღარ ეძლებოდა იმ შემთხვევაში ერთჯერადი, თუ კი მას ყავდა 4 შვილი და მეტი, ოღონდ 3 უნდა ყოლოდა არასრულწლოვანი, რომ ეს მიეღო. ეხლა ჩვენ ვთქვით, რომ არა, მივცეთ, ოღონდ მივცეთ თუ კი არის თუ კი ხავს 2 ან 1, მივცეთ ბავშვს ის 20 ლარი, რომელიც არის არასრულწლოვანი, იმას ყველა ვარიანტში ვაძლევთ. ანუ არც ერთი მრავალშვილიანი ოჯახი დაფინანსების გარეშე არ დარჩება. ანუ ესე იგი, მსმენელმა რომ კარგად გაიგოს, ყველა მრავალშვილიანი ოჯახი, რომელსაც ყავს 4 და მეტი შვილი, თვეში მიიღებს თითო არასრულწლოვან ბავშვზე 20 ლარს. დიახ. თუ კი მას ყავს 6 შვილი და მეტი და 6-ვე სრულწლოვანია, 700 ლარს ერთჯერადად მაინც მიიღებს. თუ კი ამ 6 ბავშვში ან მეტში არის 2 არასრულწლოვანი და 4 სრულწლოვანი, 700 ლარსაც მიიღებს და პლუს ამ 2 ბავშვზე 20 ლარსაც მიიღებს. შვენიერი ეს არის პაკეტები გაგითხრათ, რომ ანუ მოიცავს მთლიანად, ხო? ნუ შეიძლება ხა საერთოდ ადამიანის ბუნება ისეთი რომ სამყოფი არაფერი საკმარისი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არის წინ გადადგმული ნაბიჯი და ნამდვილად არის გაუმჯობესებული ეს პროექტი. გარდა ამისა, ბატონ ზურაბ, ადრე იყო რომ თქვათ საფხულში დასვენების პროგრამები იყო, სხვა, ანუ ესენი არის შენარჩუნებული. როგორც იყო, კი, ანუ მე იმ პროექტებზე ვსაუბრობ, რომელიც შევცვალეთ. ანუ ეს პროექტები რეალურად იქ მომწონდა და ვთვლი რომ კარგი პროექტი იყო და იმას არ შევეხეთ და დარჩა ეს ყველაფერი. ეხლა რა მინდა აღნიშნო, აგერ ხალბატონი ხათუნა უკეთ მოგახსენებთ ამ თემას ჩემთან შედარებით, იმიტომ რომ მის სამსახურიდან გამომდინარე მეტი კვალიფიკაცია აქვს, მაგრამ ზოგადად გეტყვით ახალი პროექტი, რაც კი შევქმენით, რომელიც აქამდე არ ყოფილა და როგორც ხალბატონი ხათუნა მარწმუნებს, საქართველოში არც ერთ ქალაქში არ არის. ნოვატორი ამ შემთხვევაში ქუთაისია და არც ერთ ქალაქში არასოდეს არ ყოფილა და არც არის. დავარქვით ამ პროექტს ესეთი განსაკუთრებული საჭიროების მქონე ოჯახების თანადგომის პროგრამა. და რას ითვალისწინებს ახლა ეს πρόγραμμα? აქ არის, ესე იგი, 3 ქვემუხლი აქვს, ქვეკომპონენტი ასე ვთქვათ, და ეს არის ესეთნაირი. ანუ პირველი ეს არის, რომ ქუთაისში რეგისტრირებული 18 წლის ბენეფიციარები, რომლებიც იმყოფებიან მზრუნველობის ქვეშ, სახელმწიფო მზრუნველობის ქვეშ და სრულწლოვანების გამო უწყდებათ მომსახურეობა სახელმწიფოდან, ანუ გასაგებენაზე რო ვთქვა. ბავშვი, რომელიც იყო სახელმწიფო ზრუნველობის ქვეშ და მას 18 წლამდე ჰქონდა საჭმელი, სასმელი, თავშესაფარი, ჩასაცმელი, განათლება და ეს ყველაფერი სახელმწიფო უზრუნველყოფდა რო ქონოდა, 18 წლის როგორც კი შეიქმნა, მას ეხსნება ყველა ეს, ასე ვთქვათ, ფუფუნება და რჩება ქუჩაში, და რჩება ქუჩაში, აბსოლუტურად პირდაპირ რჩება ქუჩაში, იმიტომ რომ არ ყავს რეალურად ოჯახი არ ყავს
და არც არაფერი არ ყავს. ეხლა ჩვენ ერთობლივად გავიარეთ ეს სიტუაცია და ანუ სახელმწიფო აკეთებს ასეთ პროგრამას, რომ როგორც კი ბავშვი ხდება 17 წლის და არის მისი მზრუნველობის ქვეშ ჯერ კიდევ პროფესიულ სწავლებას და გადამზადებას ამ ბავშვს უზრუნველყოფს, რომ პროფესიულად გადამზადდეს. ანუ ბავშვი იღებს გარკვეულ პროფესიას. მაგრამ რომ ხდება 18 წლის, არც იმის საშუალება აქვს, რომ ამ პროფესიული უნარები გამოიყენოს და დასაქმდეს. ელემენტარული ვთქვათ, დაუშვათ, რომ თუ კი ბავშვმა ისწავლა თუნდაც სტილისტის პროფესია, მას არ აქვს ფული რომ იყიდოს იგივე მაკრატელის ავარცხელი, თუ ასე შემდეგ, რომ ინვესტორ მივიდეს და შესთავაზოს თავისთავად, აი ეს ყველაფერი მაქვს და დამაწყებინე მუშაობა. ამიტომ ჩვენ გავთვალეთ ესე და ვთქვით, რომ კიდევ ერთი წელი 18-დან 19 წლამდე ეს ბავშვები ავიყვანოთ მე თვითმმართველობამ ჩვენი მფარველობის ქვეშ და 200 ლარის ოდენობით ყოველთვიურად დაუნიშნოთ მათ დახმარება. ამავე დროს მათთან ერთად იმუშავებს ჩვენი სამსახურის ასე ვთქვათ სოციალური აგენტი, რომელიც მათ თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ეკონტაქტება და ექნება და ამ ფულს მოახმარს იმას, რომ მიზნობრივი ხარჯვა მოხდეს ამ ფულის და ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებასთან ამ ბავშვების, რომ აი ეს რაღაცა დაბნეულები არ დარჩენ და რაღაცა გზას არ აცდენ და რაღაცა სხვა მხარეს არ. და გარდა ამისა, ალბათ გება კიდევ საკითხი ამ ბავშვების საცხოვრისის, უკვე სად დაიცხოვრონ, როგორ უნდა იყენონ ამ და ამაშიდაც დაეხმარება, რა თქმა უნდა, ეს თანხა, ეხლა ჩვენ არ ვიძახით, რომ რაღაცა ისეთ სახლების ქირაობა შეიძლება, მაგრამ არის ამ ფულიდან შეიძლება დავუშვათ იგივე ან 2 ან 3 ბავშვი მეგობარი ან რაღაც გავაერთიანოთ ერთი სახლი უქირაოთ და რაღაცა იცხოვრონ და ყველას თავის ოთახი კონდეს და ასე შემდეგ. ეს უკვე პროცესი გვაჩვენებს, როგორ შევძლებთ ამ ყველაფრის განხორციელებას. ეს ერთი და მეორე, აი ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი კომპონენტია ეს მეორე, რომლებიც არიან სახელმწიფო მზრუნველობის ქვეშ მყოფი ბავშვები, რომელთა აი დაწვრილებით ქალბატონი ხათუნაიძის, მაგრამ მე ესეც ძალიან ხო წინას მსგავს გავუკეთე. ხო, აი ესე. ანუ ეს ბავშვები არიან, რომლებსაც ოჯახებს საშუალება არ ჰქონდათ, ეკონომიური საშუალება, რომ ბავშვები ერჩინათ და სახელმწიფო მზრუნველობის ქვეშ გადასცეს ეს ბავშვები. მათ აქვს სურვილი რომ დაიბრუნონ, მაგრამ ვერ იბრუნებენ. სახელმწიფოს თავაზობს მათ ესეთ რამეს, რომ თუ კი ისინი რეინტეგრირებას გააკეთებენ თავიანთი შვილების და ბიოლოგიურ ოჯახში დააბრუნებენ 90 ლარს თითო ბავშვს მისცემს სახელმწიფო. ჩვენ ვეუბნებით მათ და ვთავაზობთ, რომ თქვენ სახელმწიფო გაძლევთ 90 ლარს. თვითმმართველობა 200 ლარს კიდევ დაგიმატებთ თითო ბავშვს. ანუ ერთი ყავს დავუშვათ გექნება 290 ლარი ყოველთვე ფული ერთიანად, ორი ყავს უკვე 290 თითქმის 600 ლარი, 580 ლარი და დაიბრუნეთ თქვენი შვილი, გააძლიერეთ ოჯახი და ამავე დროს სააგენტოც მუშაობს მათთან და ესეც ეხმარება. აი როგორ მუშაობს სააგენტო ამ შემთხვევაში, რა თანადგომას უცხადებს ან როგორ კი ბატონო. ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, იმდენად რამდენადაც სოციალური მომსახურების სააგენტო წარმოადგენს ქვეყანაში მეურვეობის და მსვლელობის ორგანოს, ფაქტურად სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვების პროგრამით განსაზღვრული ყველა კომპონენტი, ეს იქნება მინდობითი აღზრდის პროგრამა, მცირე საოჯახო ტიპის სახლების პროგრამა და იგივე რეინტეგრაციის კომპონენტი უკვე ამ პროგრამებს სახელმწიფო ახორციელებს ჯერ კიდევ 2001 წლიდან. როცა 1994 წელს უკვე სახელმწიფო გახდა ბავშვთა უფლებების კონვენციაზე ხელმომწერი ქვეყანა, იქედან უკვე საქართველომ განსაზღვრა, რომ ქვეყანაში უპირატეს უფლებას ბავშვისას ცხოვრობდეს ოჯახურ გარემოში, ბიოლოგიურ გარემოში, ან და თუ ამის შესაძლებლობა არ არის, თუნდაც ოჯახთან მიახლოებულ პირობებში ცხოვრობდეს ყველა ბავშვი, ეს უნდა ყოფილიყო მთავარი მიზანი და პროგრამებიც უნდა შემუშავებულიყო. ფაქტიურად მთელი ამდენი წლის მუშაობის შედეგად მე უკვე შემიძლია თამამათაც თქვა, რომ საქართველომ ამ პროექტების განხორციელება წარმატებულად შეძლო, იმდენად რამდენადაც დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი უკვე კარგახანია თითქმის დასრულებისკენ არის, იმიტომ რომ ფაქტიურად 2-ოდე ბავშვთა სახლი არის დარჩენილი საქართველოში და ყველა მზრუნველობა მოკლებულ ბავშვს, რომლებსაც არ აყავთ მშობლები, რომლებიც
მშობლებიც გამოცხადებული არიან დაკარგულად, რომელთა მშობლებს შეეზღუდათ მშობლის წარმომადგენლობითი უფლება ან ჩამოერთვათ, ფაქტურად ეს ბავშვები იწოდებიან მზრუნველობამოკლებული სტატუსის მქონე ბავშვებად და სოციალური მომსახურების სააგენტო გარკვეული შეფასებების შედეგად იღებს გადაწყვეტილებას, რომელი ზრუნვის ალტერნატიული ფორმა შეთავაზოს ამა თუ იმ ბავშვს. ეს მცირეოდენი შესავალი დასაწყისისათვის. ეს ბავშვები უკვე განთავსდებიან მინდობით აღზრდაში თუ მცირე საოჯახო ტიპის სახლში, როგორც ბატონმა აზურაბმა აღნიშნა, მთელი სერვისში ყოფნის პერიოდში უზრუნველყოფილი არიან სრულფასოვანი კვებით, პირველადი მოთხოვნილებებით, უწყვეტი განათლებით და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჩვენ სახელმწიფოში თუმცა პრევენციის მიმართულებით გარკვეული პროექტები ხორციელდებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მხარდაჭერითაც და დღემდეც გვაქვს ჩვენს ქუთაისის სოციალურ მომსახურების ცენტრსაც არაერთი გამოცდილება ამ მიმართულებით, მაგრამ ეს რესურსი ნამდვილად არასაკმარისია იმისათვის, რომ ხელი შევუწყოთ ბავშვების გადინებას ბიოლოგიური ოჯახებიდან სახელმწიფო ზრუნვაში, ან პირიქით დროულად მოვახდინოთ შემთხვევების პრევენცია და რეინტეგრაცია ბიოლოგიურ ოჯახებში. სახელმწიფოში საქართველოში მოქმედი სოციალური დახმარების შესახებ კანონის ფარგლებში ჩადებულია რეინტეგრაციის პროგრამა, რომელიც გულისხმობს რეინტეგრაციის კომპონენტით უზრუნველყოფას ასეთი ოჯახების თითო ბავშვი, ჯანმრთელი ბავშვის შემთხვევაში 90 ლარით არის განსაზღვრული რეინტეგრაციის შემწეობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტატუსის ბავშვისათვის 130 ლარი. მერწმუნეთ ალბათ ოჯახისთვის, რომელიც არის სოციალური სტატუსის მატარებელი და საქართველოში დადგენილია, რომ ბავშვების მიტოვების 90% მაინც სოციალურ პრობლემებს ეფუძნება და ყველა წარმატებული სოციალური კეთილდღეობის სისტემა აგებულია იმით, რომ ბავშვი მაშინ ხვდება ინსტიტუციაში, როცა სახელმწიფოში ყველა სოციალური დახმარების რესურსი ამოიწურება. აქედან გამომდინარე უკვე ეს რეალური რესურსი, ოჯახის გაძლიერების რესურსი, როცა უკვე თვითმმართველობის ადგილობრივ ბიუჯეტში ჩნდება, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ ეს ფუფუნება, რა თქმა უნდა, საქართველოში თითქმის არც ერთ ტერიტორიულ ერთეულს არ აქვს. და რატო ვუსმამ ახლა ამას ხაზს, იმიტომ რომ ყველა რეგიონს აქვს გარკვეული თავისი სპეციფიკა, მათ შორის ქუთაისაც და ფაქტიურად ზოგიერთ რეგიონში არის ისეთი შემთხვევები, რომ მინდობითი აღზრდის პროგრამა უფრო წარმატებით მიმდინარეობს, ზოგან რეინტეგრაციის პროგრამა და ასე შემდეგ. შეგვიძლია ჩვენი დაკვირვების შედეგად აღვნიშნოთ, რომ ამ მიმართულებით უკვე მცირე საოჯახო ტიპის სახლების მიმართულებით, მინდობითი აღზრდის მიმართულებით გარკვეული წარმატებები გვაქვს. ნამდვილად ჩვენი კვლევის შედეგად ჩვენს პრობლემა დღემდე რჩებოდა რეინტეგრაციის პროგრამა და სამართლიანათაც გამოთქვამენ ოჯახების ზოგჯერ პრეტენზიას თუ მინდობით აღზრდაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის აღზრდისათვის მიმღებშობელს ხელშეკრულების საფუძველზე თვეში ეძლევა 600 ლარი, შეზღუდული ბავშვის შემთხვევაში, ჯანმრთელი ბავშვის შემთხვევაში 450 ლარი, აქ უკვე ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნების პროცესში მხოლოდ 90 ლარი თან ოჯახში, სადაც ფაქტიურად ყველა სოციალური პრობლემა იყრის თავს. ამიტომ ეს იყო ძალიან მიგნებული გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ აღნიშნავ და რა თქმა უნდა ამას უემოციოთაც ვერ აღნიშნავ. და ეხლა რაც შეეხება პროცედურებს, როგორ მოხდება ის, რომ თავიდან ავიცილოთ ის რომ ამ ოჯახებმა ეს კეთილინება ხო ისევ რისკი, იმიტომ რომ ჩვენ გქონია და სხვათა შორის სახალხო დამცველიც და ყველა უფლება დამცველი ორგანო ჩვენგან ყოველწლიურად ითხოვს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ხომ არ მოხდა სახელმწიფო ზრუნვიდან გამოყვანილი ბავშვის ისევ დაბრუნება სახელმწიფო ზრუნვაში ან პირიქით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სოციალური მუშაკის წარმატებულ საქმიანობაზე ზუსტად აისახება ის, რომ მის მიერ ოჯახთან მუშაობის პროცესში დადებული დასკვნა უნდა იყოს რისკები მინიმუმამდე დაყვანილი. ფაქტიურად უკვე სახელმწიფო ზრუნვაში ბავშვის განთავსების გადაწყვეტილებით ბავშვთან მუშაობა არ სრულდება. სოციალური მუშაკი ვალდებულია გააგრძელოს მუშაობა როგორც მცირე საოჯახში, განხორციელებულ მცირე საოჯახო ტიპის სახლში ვიზიტებით ბავშვთან მუშაობა, ასევე ბიოლოგიურ ოჯახში. ანუ ეს არის ერთგვარი შუამავალი თანამდგომი აი ამ ბავშვისა, ამ
ოჯახებთან მიმართებაში. გავრცელებული ტერმინიც არის ჭიშკრის დარაჯი, რომელიც ფაქტიურად ზედამხედველობას უწევს იმას, რომ სახელმწიფო ზონაში არ მოხდეს ბავშვი, ან პირიქით დროულად მოხდეს სახელმწიფო ზრუნვიდან ბავშვის ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნება. რა თქმა უნდა, ისეთ უყოფილა შემთხვევები. კი, როგორ არა, ამის არაერთი შემთხვევა გვაქვს ფაქტიურად ბავშვთა სახლი, როცა ქუთაისში დაიხურა, 30% იქიდან ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს გარკვეული შესწავლის საფუძველზე რა კრიტერიუმების შედეგად. პირველი უნდა იყოს мотиваცია ოჯახის და ბავშვის, ანუ ბიოლოგიური მშობელების და ყველა ოჯახის წევრის მზაობაც უნდა იყოს იმისა, რომ რეინტეგრაციაში ბავშვი დაბრუნდეს და აიღონ ვალდებულება, რომ გააგრძელონ ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ბავშვის ზრუნა. და ასევე 10 წელს ზემოთ ბავშვის სურვილით ყველა შემთხვევაში გაითვალისწინება. ასევე აკვირდება სოციალური მუშაკი, რამდენი ვიზიტი განახორციელა ბიოლოგიურმა ოჯახმა სამგზელო დაწესებულებაში. რამდენი გამართლა დაინტერესება თვეში ერთხელ მაინც ბავშვის მდგომარეობა. ასევე მნიშვნელოვანია სიახლოვის გრძნობის არსებობა. ხო, აი გაუცხოება არ მოხდეს მე ხო ბიოლოგიურ ოჯახთან, იმიტომ რომ ასევე კეთილსაიმედო გარემო, იმიტომ რომ დაწყებული ოჯახის წევრთა ჯანმრთელობის მდგომარეობიდან დამთავრებული უნდა იყოს აუცილებლად გამოკვეთილი, ხომ არ არის ოჯახში რაიმე ასოციალურ ტენდენციას ადგილი ხომ არ აქვს, იმიტომ რომ რამაც შეიძლება შემდგომ ბავშვზე უარყოფითი ზეგავლენა მოახდინოს. ასევე სოციალური მუშაკი ვალდებულია მოიპოვოს გაძლიერების რესურსი და აი უკვე სოციალურ მუშაკს მართლა ეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ 2014 წლიდან მოიაზროს ქალაქ ქუთაისის თვითმმართველობის ბიუჯეტში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი გაძლიერების რესურსის სახით და ასევე მოიძიოს თანადგომის ქსელი, იმიტომ რომ მარტო სახელმწიფო ორგანოები, რა თქმა უნდა, არ იღებენ ამ ბავშვებზე ვალდებულებას, თქვენც არაერთხელ გაგიშუქებიათ იგივე SOS ბავშვთა სოფლის ოჯახის გაძლიერების პროექტი, იგივე ჩვენთან პროექტი მიმდინარეობს კიდევ ახლა შესაბამისად ჩეხური ორგანიზაცია ასეთი იცით პინი, რომელიც ასევე აქტიურად მუშაობს ჩვენთან ერთად აი ამ კომპონენტის ფარგლებში და ყველაფერი ამის პარალელურად იგივე პროფესიული დედის მშობლების, არა მარტო დედის მშობლების პროფესიული გადამზადებით დაწყებული იგივე არაფულადი პრევენციით, იგივე საწოლებით დახმარება, კომოდით დახმარება, საწერი მაგიდით დახმარება და ასე შემდეგ, ამის პარალელურად ჩნდება უკვე მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისათვის, რომ ასევე მინდა ერთ-ერთი განსაკუთრებული მუხლიც აღნიშნო, რაც უკვე ამ პროექტში ჩაიდო, არა მარტო, როდესაც საბჭო მიიღებს მეურვეობის და მზრუნველობის ორგანო ბავშვის რეინტეგრაციაზე გადაწყვეტილებას, ცალკეულ შემთხვევაში მერიის სოციალურ სამსახურს წინსწრებითაც აგვაქვს ჩვენ ერთი თვითადრეც შეგვიძლია წარუდგინოთ ესა თუ ის кейსი იმისათვის, რომ მაგალითად შეიძლება ოჯახს мотиваციაც აქვს, კეთილსაიმედო გარემოც აქვს, მაგრამ სოციალური პირობები, მაგალითად არ აქვს მინები, ფანჯარა, ხო? ერთი თვითადრეც უკვე ქუთაისის თვითმმართველობა დაიწყებს ამ ოჯახის დაფინანსებას იმისთვის, რომ წინასწარ კეთილმოაწყოს თუნდაც ბავშვისათვის ზამთრის პირობებში ოთახი. ნუ ეს არის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით უკვე ერთიანი საქმისთვის, რომ ნამდვილად მართლა ძალიან კარგი ინიციატივა არის ამ კუთხით, ალბათ მისაბაძი დანარჩენი საქართველოსთვის და კეთი დავძენ კიდეც ესა სოციალური მომსახურების აგენტო, თქვენ იცით რომ ეს არის უწყება საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს კონტროლს დაქვემდებარებული უწყება და სოციალური მომსახურების სააგენტო წარმოადგენს ქვეყანაში მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს და აი სააგენტოში არის სპეციალური დეპარტამენტი, მეურვეობის და მზრუნველობის დეპარტამენტი და ჩვენ რა თქმა უნდა მათთან უკვე სიტყვიერად ეს საკითხი შევათანხმეთ და ფაქტურად სოციალური მომსახურების სააგენტოც მიესალმება ამ ინიციატივას და უკვე დამტკიცებული პროექტი ალბათ ყველა რაიონს მიეწოდება შემდგომ გასაცნობად და ამის ტრადიცია ისედაც აქვს სააგენტო სოციალური მუშაკების მობილურობისათვის ყოველწლიურად გამოსცემს ბროშურას, სადაც უკვე ასახულია ყველა თვითმმართველობის სოციალური პროექტების მიმართულება იმისათვის, რომ სოციალურმა მუშაკებმა გადამისა თუ თქვათ სააგენტო ვერ უწევს დახმარებას, როცა ბენეფიციარი მოვა და ბენეფიციარის იდენტიფიცირება მოხდება საჭიროებების მიხედვით, რომ გადამისამართებაც მოახდინოს და ეს ვფიქრობ, რომ ჩვენი ფაქტიურად თვითმმართველობის ინიციატივა სამაგალითო იქნება დანარჩენი რაიონების. და კიდევ აქ აუცილებლად აღსანიშნავი არის თვითონ სოციალური მუშაკის მუშაობა, თვითონ მისი ჩართულობა და მისი პროფესიონალიზმი და ალბათ ყველა ის დამოკიდებულება, რომელიც არამხოლოდ ოჯახთან და ბავშვთან
უნდა იყოს ოჯახებთან და ბავშვებთან, არამედ თვითონ თქვენ სამსახურებთან და ჩვენ საზოგადოების წინაშეც ანგარიშვალდებული ვართ. მე წარმოვადგენ სოციალური მომსახურების სააგენტოს შესაბამისად სახელმწიფო ორგანოს სახელით ბატონი ზურაბი ქალაქ ქუთაისის თვითმმართველობას და ჩვენ ამ ყველა ამ პროექტით წლის ბოლოს ვართ ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ერთობლივი იმ მოტივაციით, რა მოტივაციითაც თვითმმართველობა შეუდგა თუნდაც აი ამ პროექტის შედგენას თუ ასე გავაგრძელებთ ჩვენ ძალიან ბევრს ოჯახს და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვს მივცემთ იმის შესაძლებლობას რომ შეძლონ დამოუკიდებელი ცხოვრება და ინტეგრაცია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. ძალიან ბევრია ისეთი საკითხი, რომელიც რა თქმა უნდა თქვენი სამსახურის მიერ მოითხოვს გარკვეული შესწავლის და გადაჭრის გზების მოძიებას, მაგრამ ის სამ ძირითად კომპონენტზე ვისაუბრეთ ახლა ჩვენ, რომელიც სიახლე არის თქვენი სამსახურის მხრიდან, მართლაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაინც ახლა მსმენელებმა რო იცოდნენ, რომ ესე იგი ეს უნდა იყოს 2014 წლის ბიუჯეტში ჩადებული, ხო? და ამის ალბათ ცალკე კიდე ყველა იმ ადამიანს ეცოდინება ამის შესახებ, ანუ როგორ აპირებთ, თქვათ, გარდა იმისა, რომ თქვათ მედია საშუალებებით, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ბენეფიციარმა ვაპირებთ, ანუ ეხლა ზუსტად ეს გაჟღერებაც იმიტომ იყო კარგი და საინფორმაციო კი, მედია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამას ეხლა ვაპირებთ უკვე ჩვენ რაღაცა ფოკუს ჯგუფებთან შეხვედრას და მათ მოწვევას და რა თქმა უნდა მათი აზრის გათვალისწინებასაც ხო, ნუ ეს სამუშაოებიც თქვა არ არის ზოგადად ხაერზე მოფიქრებული, არამედ ამ ხალხთან. რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა ესეთი პროექტი გვაქვს, რომელიც კიდევ შეიძლება რომ დაიხვეწოს და სრულყოფილი რა თქმა უნდა არაფერი არ არის და ჩვენ ვაპირებთ როგორც მრავალშვილიან დედებთან შეხვედრას და უკვე რაღაცა დაგეგმილი გვაქვს მათთან შეხვედრა გარკვეულ ასევე ვაპირებთ იგივე მინდობით მშობლებთან, მცირე საოჯახო ტიპის სახლის ხელმძღვანელებთან. უკაცრავად რამდენი არის ასეთი ტიპის სახლის ქუთაისში და რამდენი ბავშვი არის თუ შეიძლება? ქუთაისში გეტყვით ორი მომწოდებელი ყავს, ეს არის საქველმოქმედო ჰუმანიტარული ორგანიზაცია ბრე საქართველო, კეკელიძის 26 ნომერში და SOS ბავშვთა სოფელი, რომელიც არის დადიანის ქუჩაზე ერთ-ერთი მცირე საოჯახო ტიპის სახლის მომწოდებელი და ზოგადად SOS-ის ტერიტორიაზე რამდენიმე მცირე საოჯახო ტიპის სახლია განთავსებული ასე. ბავშვი რამდენი არის? ჩვენ შესწავლა მოვახდინეთ, რა თქმა უნდა, მინდობითი აღზრდიდანაც და მცირე საოჯახო ტიპის სახლიდანაც და ზუსტად აი პროგრამაში უკვე განსაზღვრულია ბენეფიციართა რაოდენობაც და ბენეფიტებით ზუსტად აი ამ კვლევაზე დაყრდნობით და აი ამ წელს, ანუ მთელი 2014 წლის საბიუჯეტო პროცესში 15 ბავშვი ხდება დაახლოებით სრულწლოვანი და ზუსტად ჩავდევით ის გონივრული რაოდენობა, რომ ესეც მიზნობრივად ყოფილიყო გათვლილი და 29 ოჯახია აღებული, რომელთანაც ფაქტურად უკვე ჩვენ მუშაობთ. ოჯახები. კი, არა, მიმღები არა, ესენი არიან ბიოლოგიური ოჯახები, საიდანაც გასვლები არიან ბავშვები. და ასევე თქვათ აი მრავალშვილიანი ოჯახების რაოდენობა, რა თქმა უნდა, შესწავლილი იქნება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მრავალშვილიან ოჯახებზე რადგან ეს პროექტი საერთოდ არსებობდა მანამდე, ნუ კარგი იყო თუ ცუდი იყო, როგორიც იყო. მაგრამ სტატისტიკა ამის ჰქონდა და ჩვენ სრულად მოვიცავთ, ანუ ყველა მრავალშვილიან ოჯახს მოვიცავთ და სრულად დავაფინანსებთ ყველა მრავალშვილიანი ოჯახების შვილებს, თუ კი რა თქმა უნდა მათ თვითონ არ ექნება. და 2014-ში თუკი შეემატება მრავალშვილიანი ოჯახებს. რა თქმა უნდა, ყველაფერი გათვალისწინებული გვაქვს, ანუ იქ რომ გვაქვს ჩადებული რომ მეოთხე შვილზე 1000 ლარს ვაძლევთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა მეოთხე ოჯახი ვისაც ეყოლება მიიღებს, ყველა მეხუთე შვილი 500 ლარს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი არის, მინდა წარმატებები გისურვოთ ამ პროექტის განხორციელების საქმეში, რა თქმა უნდა, რადიო ძველი ქალაქი მუდმივად იქნება მზადყოფნაში იმისთვის, რომ თქვათ, ყველა ის ღონისძიება და თან მიადევნოს თვალი, ასე ვთქვათ, watchdog-ის ფუნქციაც შეასრულოს და თან ამავე დროს სიახლეების მაცნობებელიც იყოს საზოგადოებისთვის. მე ჩვენ მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ძალიან საინტერესო საკითხებზე ვსაუბრობდით, რომელიც სულ მალე 2014 წლიდან უკვე სოციალური უზრუნველყოფის პაკეტში აისახება და ალბათ ყველა ის ოჯახი, ვინც არის ბენეფიციარი, თავის თავზე გამოსდის აი ამ სიკეთებს. დიდი მადლობა. ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ ქალაქ ქუთაისის მერის სოციალურ საკითხთა და იძულებითი გადაადგილებულ პირთა სამსახურის უფროსი ბატონი ზურაბ მარგველაშვილი და სოციალური მომსახურების სააგენტოს ქუთაისის ცენტრის ხელმძღვანელი ხათუნა ცანავა. გადაცემას მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვებოდი. კარგად ბრძანდებოდეთ.